Idalия მართვის სიტყვებით ვიტყვი რა გითხრათ რით გაგახაროთ თუ ჩვენი ეგრეთ წოდებული მასმედიის პროპაგანდისტური კამპანიის ესე იგი ჩამოშორებით შევხედავთ მოვლენებს თავისი ნამდვილი სახით აი ფაქტებს უბრალოდ და არა ცრუ ინტერპრეტაციებს, რომლებსაც ჩვენ ესე იგი თავს გვახვევენ გაყიდული მედია საშუალებებით, იმიტომ რომ ის ყველა ასრულებს შეკვეთას და ფულს იღებენ თან სასაცილო სამარცხვინო რო არ იყოს. ესე იგი ანტირუსული ანუ რუსეთის პროპაგანდის საწინააღმდეგო ესე იგი პროპაგანდისტის ღებულობენ ფულს და ამ რუსეთის ასე ვთქვათ პროპაგანდაში გულისხმობენ საქართველოს ეკლესიას გულისხმობენ რუსეთის პროპაგანდისტად ეს უგვანო ადამიანები როდესაც ერთადერთი დამოუკიდებლობის ატრიბუტი რაც გააჩნია საქართველოს და რომელიც მოქმედებს დამოუკიდებლობას სწორედ საქართველოს ეკლესია რომელიც არც ერთ ქვეყანას არ უყურებს თავის გადაწყვეტილებებში ხოლო თქვენი სულისწონება არის ერთადერთი რის გამოც ასე იგი საქართველოს ეკლესია რასთან დაკავშირებით ზრუნავს ფიქრობს და რის გამოც მოქმედებს ჩვენი ეკლესია და არაერთხელ დამტკიცდა ეს და არაერთხელ დავინახეთ რომ ხანდახან შეიძლება დაემთხვეს რომელიმე ეკლესიის თქვა პოზიცია ჩვენი ეკლესიის პოზიცია მაგრამ ეს პოზიციის დამთხვევა ყოველთვის სხვადასხვა არის ხოლმე და ხანდახან ისეა ხოლმე რომ ჩვენი პოზიციაა ხოლმე სხვა ეკლესიებისთვის გამსაზღვრელი პოზიცია არც ისე არ არის რომ ჩვენი ეკლესიის პოზიცია მათთვის სულ ერთი იყოს ასე რომ ეს არის ჩვეულებრივი ურთიერთობის პროცესი რომელიც არის სოფლიოში და ხან ვინმე იტყვის რამეს კარგს და გაიზიარებ ხან შენ იტყვი კარგს და სხვები გაიზიარებენ და ასე მიმდინარეობს ზოგადად ცხოვრება დღეს ახლა ჩვენ რა სიტუაცია გვაქვს ერთმა ადამიანმა გითხრა რომ ისეთი დემოკრატია გვექნებაო გაგიკვირდებათო ხო და მივიღეთ რიშოკრატია იმიტომ რომ ესე იგი ანუ რიშოკრატია არის ის წყალებში დემოკრატია რომელსაც დაკვირდნენ და ყველა საკითხი წყდება კულუარებში. ყველა საკითხი, ანუ ფაქტიურად ჩვენ არავინ არაფერს არ გვეკითხება. ყველაფერი ეკითხები, ყველაფერს ეკითხებიან. ასე ვთქვათ, რიშს. იმ ვთქვათ, ვიღაცა სენატორს, რომელმაც უნდა გადაწყვიტოს ჩვენი ბედი. ანუ პოლიტბიუროს მაგივრად რიშია ახლა და რიშების ნაერი კიდე სხვები არიან რომლებიც საერთოდ კონიუნქტურულად რაღაც დაჯგუფებები ძვაკაცობენ რომელიღაცა ასე იგი ვთქვათ რომელიმე ქვეყნის წარმომადგენელთან იმ ძვაკაცობაში ისინი რაღაც საკითხებს წყვიტავენ და შემდეგ ესე იგი პრაქტიკულად სამართალი არის რიშმართალი ესე იგი დამნაშავე არის უკვე რიშ პოლიტპატიმარი მართალი არის რიშ რუსეთუმე და ასე ყველაფერი არის რიშ დემოკრატია რიშ სამართალი რიშ ურთიერთობები რიშ დამოუკიდებლობა და ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში ჩვენ ქვეყანაში ანუ
რიშ ქვეყანა გამოვედით ჩვენ და რიშ ცხოვრება გვაქვს და რიშ მედია გვაქვს. მადლობა ამისთვის როგორ ამბობდნენ ჩვენს დიად პარტიას რომელმაც ჩვენი ოცნებები შეგვისრულა და რიშოკრატია დაამკვიდრა ჩვენს საყვარელ რიშ საქართველოში და რიშ ურთიერთობების რიშ კოდონაზე რიშ გამარჯვებას ვულოცავ ყველა რიშ მოქალაქეს და რიშ ქვეყანას გაუმარჯოს, იმიტომ რომ ჩვენ მივედით იმ დონემდე რომ ხო რიშ ქვეყანა ვართ და რიშ ცხოვრება გვაქვს და რიშ ეკლესიაც უნდათ, მაგრამ ჯერჯერობით ეს არ გამოდგით. კი არის ეს ჩემი სიტყვა, ესე ვთქვათ. რავი, ვიღაცისთვის ისეთი რომ ზოგს ეწყინება, ზოგი ესე აღშფოთდება, მაგრამ ჩვენ არ გვაშფოთეს. რისთვის ვიბრძოლეთ ამდენი ხანი რა ვიყავით ჩვენ, რას ვაკეთებდით, რისთვის იბრძოდა ჩვენი წინათაობები ყველა, რა თქვა ჩვენი ქვეყნის ნუ ავიცი საკეთილდღეოდ იმ ჩვენმა კეთილმა ადამიანებმა რომლებმაც ჩამოაყალიბეს ჩვენი ქვეყანა ჩვენი კვიდაელია მართალი სად გაუშვით და რა დაგვრჩა და ვინა ვართ ჩვენ ეს არის ძალიან რთული რომ დღეს უყურეთ რა ხდება მადლობა არ უთხრეს უფალს იმ ხილული სასწაულისთვის რომელიც მოხდა საქართველოში და ღმერთმა დაიფარა აი ყველა ქვეყანა წალეკა და ჩვენ ქვეყანასთან მიმართებაში რატომ იმიტომ რომ უფალთან ვიყავით ეს მისი ხალხი არაფრადულით ის ხალხი რომელიც ლოცულობს ის ხალხი რომელიც თავსდებს ის რომელიც მუშაობს შრომობს არ აინტერესებთ შეთანხმდებიან კულუარებში ზურგს უკან და მე გადაწყვეტილებებს ღებულობენ და თითქოს ჩვენ ახლა გიჟები ვარ და ვერ ხვდებით რომ იქ თურმე პრეზიდენტმა მიიღო რაღაც დადგენილება იქ თურმე სასამართლომ რაღაცა გადაწყვეტა არავინ არაფერს არ წყვეტს ყველაფერს წყვეტს რიში და რიშ მთავრობა ხო და თუ ჩვენ ასე უნდა გავაგრძელოთ ცხოვრება მაშინ ჩვენ აუცილებლად ვიყავ სრულ კრახამდე იმიტომ რომ დემოგრაფიის პრობლემა გვაქვს ვინ ზრუნავს არავინ პირიქით ეკონომიკა ჩვენი რაზე დგას სათამაშო ბიზნესზე გამსაზღვრელი ჩვენი ეკონომიკის რას პოლიტიკურად რიშ თამაშებს თამაშობთ აბსოლუტურად საქართველოში თავის საკუთარი ეროვნული რაღაცა აი ფასეულობა აღარ არსებობს ეკლესიას ებრძვიან დღეს არის ოჯახის სიმტკიცის დღე დაგინდა რომ უგვანო ადამიანებმა რიშოკრატიის მეშვეობით არ წამოგვაჯინონ თავზე ის ადამიანები რომლებიც ფაქტიურად ნუ რა ვიცი რა ცხოვრების წესს გარყვნილ ცხოვრების წესს ქადაგებენ უბრალოდ რო იქცევდეს ადამიანი იტყვი რომ ნუ რაღაცა შეეშალა ცხოვრებაში და რაღაც ნუ მოინანიოს და რაღაც არა ესენი ამ ცხოვრების წესს ჩვენ გვიმკვიდრებენ ამ დროს ხვენიათ მადლობა უთხრან უფალს და ყველაფერს აკეთებენ რომ ამათი კრატია იყოს რომ ეს ცისფერი რას ვერჩი ცისფერი ღვთისმშობლისფერია და ესეც წაართვეს ის ცისარტყელად უფალმა მშვიდობის სიმბოლოდ მისცა ადამიანებს და ეს ფაქტიურად სიმყრალეს და იმას ნიშნავს დღეს ყველანაირ აღვირახსნილობას პირდაპირ კაცობრიობას და ადამიანობას ებრძვიან და ჩვენ გვეძახიან ჰომოფობებს როცა თვითონ არიან
ადამიანობის მოწინააღმდეგენი როგორ შეიძლება რომ კაცი კაცზე გათხოვდეს და ეს იყოს ოჯახი. როგორ შეიძლება ქალი ქალზე გათხოვდეს, უბრალოდ ქალმა ქალი ცოლად მოიყვანოს და ეს იყოს მომავალი ჩვენი. და ამას სერიოზულად ეხლა აი რომ წარმოგვედგინა სადღაც 10-20 წლის წინ ასეთ სიტუაცია რა დღეს გვაქვს, მართლა გაგვაოცეს. მართლა 20 წლის წინ როგორ ეხლა ხო, ანუ რაც მოვიდა რიშოკრატია მის მერე სულ ჩვენ ვიწევს ანუ როგორ რაღაცა იცით? ანუ მანამდე იყო პარტოკრატია. კომუნისტური პარტია იყო და ყველაფერი იმას ექვემდებარებოდა და არ იყო ჩვენთვის მისაღები და ჩვენ ყველანაირად ვებრძოდით ამას და არ გვინდოდა რომ მოსკოვში გადაწყვეტილიყო ჩვენი საკითხები და მიუღებელი იყო ეკლესიასაც ებრძოდნენ და ყველა და გვეგონა რომ ჩვენ ახლა უკვე მივდივართ იმ გზით, როდესაც თავისუფლება გვექნება. თავისუფლება იმას კი არ ნიშნავს აღვირახსნილობას და ფაქტიურად თავისუფლება მათთვის რა არის, იცი? აი ამაების თარეში, ასე იგი, დედათმავლების და მამათმავლების თარეში და ნარკომანების ეგრეთ წოდებული თავისუფლება. ეს არის თავისუფლება. და ჩვენ ამისთვის არ გვიბრძოლია, რომ ასე იგი, აი ასეთ სიტუაცია იყოს. და არც ერთ საქართველოში არც ერთ საზოგადო მოღვაწეს მისდათ აი ასეთი ცხოვრება არ ქონდა. დღევანდელი უკუღმართი ცხოვრება ჩვენ ფაქტიურად საზოგადო მოღვაწეებს გვიხატავს რიშოკრატებს, რომლებიც ამკვიდრებენ საქართველოში გარყვნილებას, უკეთურებას და უზნეობას და ფაქტიურად ესე უსამართლობას. სასამართლო ჩვენთან არ არსებობს, ყველაფერი კულუარებში წყდება და რიში რო იტყვის რომ ეს ასე უნდა იყოს, ვერანაირი სასამართლო იმას ვერ გააბათილებს. კონსტიტუცია ჩვენ ისე გვაქვს ქაღალდად, ფარატინა ქაღალდია, როცა უნდა გადაგვახევენ თავზე და არავინ ამაზე დამოუკიდებელი ქვეყანა არა ის არა. რა ის არის რა? ფაქტიურად ჩვენ სად მივდივართ? მივდივართ ქვეყნის დამარცხებამდე, იმიტომ რომ ფაქტიურად ჯერ დღეს ერი არსებობს. ერი არსებობს რისი მეშვეობით. ერი არსებობს იმის მეშვეობით, რომ ჯერჯერობით ფასეულობებს, აი კბილებით ვიცავთ, აი ბოლო ძალებით რაც კი შეგვიძლია, ვიცავთ აი მორწმუნე ადამიანები. და მორჩა დამთავრდა, დანარჩენები ყველა გაიყიდა. მორწმუნეთა გარდა თუ არ არის ასე და დავინახოთ აბა ერთი ვინმე რომ რეალურად მოქმედებდეს ისე რომ საქართველოს ინტერესებიდან გამომდინარეობდეს. რიშის სურვილების მიხედვით ყველაფერს აკეთებ, მთელი საქართველო უნდა ტრიალებდეს რიშის განცხადებების მიხედვით. და ესე იგი ელჩები თუ გადაგვიწყვეტენ რომ ჩვენ ასე უნდა ვიცხოვროთ, ესე იგი ასე თუ ჩვენ არჩევას ელჩების გადაწყვეტილება ასე იგი მოიწონებს, ესე იგი ჩვენი არჩევანი ლეგიტიმურია. თუ ჩვენ ესე იგი არჩევნებს რო ჩაატარებთ, ჩვენ თქვათ არჩევანს არ მოიწონებენ, არაფერსაც არ ფაქტიურად არ ცნობენ და ვიქნებით ესე გარიყულები. მერე ეს არჩევნებით ვინ უნდა ჩაატაროს, როგორ უნდა ჩაატაროს, არავინ არ იცის, იმიტომ ყველაფერი კულუარებში წყდება. იქ დაწერენ ვის რამდენი ქულა უნდა ქონდეს და ვის რამდენი ხმა უნდა ქონდეს და მერე არავინ არავის არ ეკითხება. დღეს ჩვენ ვიცით რომ არავის არ ეკითხება, არავინ. დღეს ვიცით რომ რიში არის ჩვენი ბატონი. დიახ, ეს სამარცხვინოა, მაგრამ ვიღაცა ქვეყნის რაღაც სენატორი ფაქტიურად წყვიტავს საქართველოს საკითხებს. წარმოიდგინეთ როგორი დრო მოვიდა და ესე იგი და ჩვენ ანტირუსული თქვა ის გვინდა ანტირუსული ჩვენ რუსეთისგან დამოუკიდებლობა მოვიპოვეთ და რაღაცა შესაძლებლობა არის რომ რუსეთის პროპაგანდასაც წინ დაუდგეთ და რუსეთის ინტერესებიდან არ მოქმედებდეთ. ნამდვილად გვაქვს ამის შესაძლებლობა. მაგრამ ეს არ ნიშნავს რომ ყველგან იყოს რუსული ჩაანაცვლა ინგლისურმა, ლაპარაკშიც ფასილიტატორი და კურატორი და ის რა ქვია
აღარ ვიცი, იმდენი სიტყვებია მოგონილი. ტრენინგები და ანუ ფაქტიურად ისა სწავლების მაგალითად ტრენინგს ამბობენ ვითომ ის იყოს რა ქვია წორთნელი იმაში რა საჯინიბოში და წორთნიან რა ხალხს რო იქა მასწავლებლებს წორთნიან მოსწავლეებს წორთნიან საზოგადო თქვა მოხელეებს წორთნიან და ყველა ეს წორთნელი არის რიში ხო და რიში არის ჩვენი, ესე იგი, ყველასი დიდი, ასე იგი, მართველი და ჩვენი მამა და მარჩენალი, ხო? როგორც იყო ბრეჟნევი, დღეს არის ვინ არის დღეს? ბრეჟნევი დახედეთ ვოლსკი. ყოველ დღე ტელევიზორშია. ხო, აი ესე რა. ხო, სუსლოვი ვინ არის? ბოკერია. აი დააკვირდით და შეხედეთ და ესეა ჩვენი ცხოვრება დღეს. ხო და რაიკომის დევნები ეგერ დარბია ზეითქვეით და ოღონდ ესე იგი სიწყნარე იყოს და ზედმეტად პარტიის წინააღმდეგ ხმარავინ ამოიღოს და პარტია დღეს ნაცქოც რა ვიცი ეს ერთიანი კონგლომერატი რომელიც ერთმანეთს ურიგებს ხულებს იმისთვის რომ ერთი მეორეს ასაზრდოებენ და გაყიდეს ხალხი ორშაურად არავინ არაფერს აღარ ხედავს და აღარა მე ამას ვამბობ არასდროს არ შემშინები არავისი და ცხოვრებაში მე არასდროს ტყვილი არ მithქვია როცა ნუ რა ვიცი შეიძლება მithქვია ესე შეცდომით მომსვლია რაღაცა ვერ დავიფიცებ რომ ეხლა ტყვილი არ გამომსვლია მაგრამ ის რაც ეხება თქვა და ესეც საკითხებს ტყუილში ყოფნას ყოველთვის სიმართლის თქვა ჯობია სინამდვილეს დანახვა და ხანდახან აი ასეთი თქვა ჩვენი თავის გვერდიდან შეხედვა ძალიან მნიშვნელოვანია რომ რაღაცა გზა გამოვნახოთ ეს არის გზა არ საიტკენ ამით შეიძლება ჩვენ მხოლოდ ერთადერთი რაც მივიღოთ ის რომ ნუ საბოლოო ჯამში თუ ეკლესიის დანგრევა მოხდა ეკლესიას ვერავინ ვერ დაანგრევს ოღონდ ხალხის გულებში შეიძლება დაანგრიონ და დარჩეს როგორც მაშინ იყო მებრძოლთა კავშირებმა რომ ჩამოყარეს ყველაფერი ზარები და დაანგრიეს ეკლესიები და ბდლებს რო ესროდნენ და თან ამბობდნენ რომ აბა რა თუ დამჯისო ღმერთიო და მე რაც მოვიდათ ყველამ კარგად იცის და ესე თუ გაგძელდა ნუ ესენიც იგივე ხვედს გაიზიარებენ მაგრამ ეკლესია თავისას მაინც ბოლომდე მიიტანს მეორედ მოსვლის ჟამს ეკლესიის მეშვეობით იქნება თუ ვინმე გადარჩა ადამიანთაგან და ეს ეკლესია ყველასთვის იქნება არა მარტო ქართველებისთვის არამედ ყველა ერის ადამიანი იმ ამერიკელისთვისაც იმ რუსისთვისაც და ყველასთვის იმიტომ რომ ეკლესიას არ აქვს ეს ეროვნებების მიხედვით დაყოფა და თუ ჩვენ გვინდა კარგი ჩვენ მარტო ჩვენთვის არ გვინდა კარგი ჩვენ გვინდა რომ რუსეთისთვისაც იყოს კარგი და ამერიკისთვისაც იყოს კარგი და ფრანგისთვისაც და გერმანელისთვის და ირანელისთვისაც და იმ ავღანელისთვისაც ყველასთვის გვინდა კარგი იმიტომ რომ ეს არის რეალურად უფლის ნება რომ ჩვენ გვიყვარდეს ერთმანეთი მაგრამ სიყვარულს როცა ამჟღავნებ ადამიანი ხანდახან მწარე სიტყვებს ამბობ იმიტომ რომ მარტო ესე პირფერობა სიყვარული არ არის პირფერობა არის ტრობა და როცა ამბობ სიმართლეს ეს არის სიყვარულით ნათქვამი სიტყვა და მოუწოდებ რა ყველას დაანებეთ თავი ეკლესიას დაანებეთ თავი საქართველოს აი ასეთ მართვას შეეშვით მიხედეთ ხალხს და მიხედეთ აი რაც კი თქვენი მოვალეობა იმ საქმეს მიხედეთ რიში არ უნდა მართავდეს საქართველოს და არც გავრილოვი თუ პუტინი თუ ვინც არ უნდა იყოს არ უნდა მართავდეს ხო ჩვენ უნდა მართავდეს ოღონდ რა თქმა უნდა როგორც ჩვენ შევძლებთ ამ ვითარებაში მე არც მაქვს ილუზია რომ ჩვენ შეიძლება ვიყოთ იზოლირებული და შეუძლებელი იყოს ვინმესთან ურთიერთობა ეს სისულელეა ჩვენ ამერიკელების აზრით უნდა ვიცოდეთ და გავიზიაროთ როცა ჩვენ ვიცით რომ ჩვენთვის სასარგებლოა
ჩვენ და რუსეთის აზრით ვიცოდეთ და ისიც გავიზიარეთ, როცა ჩვენთვის სასარგებლო და ამავე დროს ძალიან ხისტად და მტკიცედ უნდა ვთქვათ ხოლმე უარი იმაზე, რაც ჩვენთვის მიუღებელია. როდესაც ჩვენ არაფერზე უარს არ ვამბობთ და ყველაფერ უკეთურებაზე ვამბობთ, დიდ მადლობას ვუხდით ყველას და ღმერთს არ ვუხდით, რომ ღმერთმა დღეს ჩვენი ერი გადაარჩინა სასწაული მოხდა. სასწაული მოხდა ყველა რომ ამ კორონავირუსზე ერთი ამბავი რო არის, ხო? და ამ დროს საქართველოში უკვე სხვა ინტერესები გაჩნდა, უკვე ესე იგი რაღა დაიწყეს ანუ მართლობაში სადმე ხელის და ფეხის წაკიდებაზე ფიქრი უკვე საერთოდ აღარ ახსოვთ ის რომ ცოტა ხნის წინ სიცოცხლე და სიკვდილი ძალიან ესე პირდაპირ იდგა თვალწინ. ხო და იმიტომ რომ უფალმა თავისი ხალხი დაიცვა. თავისი ხალხი, მაგრამ არა ისინი, ვინც ყიდიან ამ ხალხს და ვინც ზურგს უკან რაღაცებს აკეთებენ და ყველა მიიღებს თავისას, ყველას თავისი პასუხისგებლობა დაეკისრება. ერთი რამეა სამოქალაქო საზოგადოებას რო გაიძახია. სამოქალაქო საზოგადოება რა? პროპაგანდის გარეთ, რეალურად. ორი მიზანი უნდა ქონდეს, ჯერ ერთი ვისგან უნდა შედგებოდეს. სამოქალაქო საზოგადოება არის როგორც ქვეყნის მოქალაქეები ყველა თავრობა, მხედრობა, ნებისმიერი ადამიანი, ვისაც შეტკივა გული იმ ქვეყნისთვის და ვინც არის იმ ქვეყნის მოქალაქე. ეს არის სამოქალაქო საზოგადოება. ყველას აქვს თავისი მოვალეობა. თანასწორობა შეუძლებელია. პავლე მოციქული ამბობს, რომ ყველა რომ ფეხი იყოსო, მაშინ თქვათ თვალმა როგორ დაინახოსო. ყველა რომ ყური იყოსო და ასე შემდეგ. ნუ ეხლა შეიძლება მე ეხლა ზუსტად ვერ გადმოვთო ინტერპრეტაციას ვამბობ, მაგრამ ერთი რაღაც ნაწილი რო იყოს ადამიანი, ხო? თქვათ, ის ადამიანი აღარ იქნება, ანუ თავის ფუნქციას ვერ შეასრულებს. ეს თანასწორობა რატო არის? ზოგი უნდა იყოს მართველი, ზოგი უნდა იყოს. ეს არ ნიშნავს რომ იმას მემკვიდრეობით ერგება, არა. მე ვლაპარაკობ რომ ეს დანაწილება საზოგადოების ჩვეულებრივად არის. ზოგი მუშაობს, ზოგი ქარხანაში მუშაობს, ზოგი გლეხი არის, ზოგი ასწავლის, ზოგი მასწავლებლობს, ზოგი მოსწავლეა და ასე შემდეგ. ყველა თავისას ასე ზოგი მეზოვია და ასე შემდეგ. ყველა ეს სამოქალაქო საზოგადოება და ყველა არის თანასწორი ღვთის წინაშე. აი ეს თანასწორობაა თუ არა. ის რომ თქვა ყველა ერთნაირი იყოს შეუძლებელია და არ შეიძლება იყოს და ის რომ თქვა ვინმე თქვა თანამდებობა ქონდეს ვინმეს და ვინმეს არ ქონდეს ჩვეულებრივი ამბავია, მაგრამ თანამდებობა იმიტომ კი არ უნდა ქონდეს რომ იქ ვიღაცასთან ჩააწყო ოკეანის გაღმა და რიშმა გადაწყვიტა რომ აქ საქართველოში ეს იყოს აქ და ეს იყოს იქ და ეს იყოს პატიმარი და ეს იყოს თავისუფალი. ის იყოს ქურდი, ვინც არ ქურდობს და ის იყოს ესე იგი მამა აბრამის ბატკანი, ვინც მილიონობით მოიპარა. ესე და რიში წყვიტავს ამას, იმიტომ რომ იმას აქვს ხელისუფლება საქართველოში და რაზეა ლაპარაკი. ხო და ამიტომ ჩვენ როცა ვამბობთ რამეს, ვამბობთ იმისათვის, რომ გამოვასწოროთ. და გამოვასწოროთ, იმიტომ რომ გული შევტკივა თუ არა. ადგები ადამიანი დატოვებ ყველაფერს და რამდენი გაიქცა ამის გულისთვის რომ უსამართლობა და რა მიიღო რომ არაფერი წავიდა და სხვა ქვეყნის სხვა უსამართლობა მიიღო და მე ჯგვას გვასწავლის იქიდან გაქცეული რომ როგორ უნდა ვიცხოვროთ ჩვენ და ის რომ თქვა დღეს ჩვენ გვაქვს სამუშაო და ჩვენ თვითონ უნდა დავიცვათ ჩვენი ქვეყანა და ჩვენ თვითონ უნდა ვიზრუნოთ ჩვენ მომავალზე ის რომ ჩვენ უნდა ვიყოთ ღვთის წინაშე სიმართლე და ჭეშმარიტებით ამაზე უნდა ვიფიქროთ და არა იმაზე რომ როგორ შევღებოთ ესა ანძა იმაში რა ქვია გეების ფერით და ესე იგი და ვიბრძოლოთ იმაზე რომ ეს არ გააკეთონ და თქვა ვიღაცა ვიგინდა რა ქალები და კაცები ერთმანეთს ხვევნან კოცრით ჩვენ ბავშვებს არ ასწავლიდნენ უკეთურობას რა აი ამაზე ვიბრძვით და ოჯახის სიმტკიცის დღე დავაწესეთ რომ დავიცვათ რაღაცნაირად ჩვენი მომავალი და აი უწმიდესის როგორ გითხრათ აი ჯერ ამხელა ჯვარი აქვს რომ ამ ადამიანს ყოველ წუთში აგინებენ სულ ყველგან
და ესე იგი პროპაგანდა მიდის პირველ რიგში მის წინააღმდეგ. და როგორი დასათმენია, რომ ეს ვიგინდა რა ადამიანები ყოველ დღე ლანძღავენ და აგინებენ მას. ის კიდე რა დგას და ლოცულობს ამ ხალხისთვის. ხო, მადლობა ღმერთს, რომ მასთან ერთად არის დიდი უმრავლესობა ჩვენი ქვეყნისა და არავის არ ჯერა ის ტყუილები, რასაც მის წინააღმდეგ ლაპარაკობენ და ჩვენ ვიცით ფაქტებით. უწმიდესი საქმეები და ეხლა ბოლო ფაქტი ისაა, რომ უწმიდესის წინამძღოლობით ჩვენმა ქვეყანამ მოახერხა, რომ ესე იგი ასეთი საშინელი ეპიდემია ფაქტიურად ყველა ეზიარებოდა, ყველა გვიქადიდა, ჩვენ ყველებს გვეძახდნენ და 1000 უბედურებას, იმიტომ რომ ჩვენ წამს ღმერთი და იმიტომ რომ უწმიდესმა მოგვიწოდა, რომ იწამეთ უფალი და ყველაფერი კარგად იქნება და დავინახეთ ხო შედეგი. არა, ეს არაფერი არ არის დადგება ეხლა ის ცრუ პეტრე და ცრუ ანდრია რა სახელებია ესო. ბოციქულების სახელები ქვიათ, ანუ ყველაფერი უკვე საერთოდ აღარ დარჩა სიწმინდე, რომელიც არ შეიბილწა და ეგენი არიან სახე ჩვენი ეკლესიისა. და უწმინდესი არის რაღაც აშინელება, ხო? აი, წარმოიდგინეთ, სადამდე მიდის პროპაგანდა, აგიტაცია და ხო და მადლობა ღმერთს იმისათვის, რომ ჩვენი უწმინდესი აი ამას ყველაფარ იტანს და ითმენს და გვაძლევს ჩვენს ძალას, რომ ჩვენ ვიყოთ ერთად და რომ ჩვენ ვიბრძოლოთ იმ კეთილი მომავლისთვის, რომელიც რეალურად ჩვენ გვინდა. და ახლა მე ვამბობდი ვისგან შედგება ესე იგი სამოქალაქო საზოგადოება და ახლა გეტყვით რა მიზნები უნდა გქონდეს. პირველი და უახლოესი მიზანი, ანუ მიწიერი მიზანი ის უნდა იყოს, რომ იყოს დაცული ქვეყანა, ხომ? კეთილდღეობა იყოს იმდენად, რამდენადაც შესაძლებელია მიწიერ ცხოვრებაში, რომ ადამიანები თქვა ნორმალურად ცხოვრობდნენ, ახლა გადასარევად შეიძლება ვერასდროს ვერ მოაწყობა. ნორმალურად ცხოვრობდნენ და რომ იყოს სამართლიანობა იმ დონეზე, რა დონეზე შესაძლებელია, აი, ადამიანების მეშვეობით. იმიტომ რომ ნამდვილი სამართალი ღვთისაგანაა. და ადამიანი მაინც ყოველთვის ცდება, მაგრამ იმდენად რომ ეს უსამართლობის გზნობა ასეთი მძაფრი არ იყოს, როგორც ახლა ჩვენ გაგვაჩნია ეს მძაფრი გზნობა უსამართლობისა. იმიტომაც აი ასე აგვამეთყველა, რომ შეუძლებელია ყველაფრის დათმენა და მიღება აი ესე უხმოდ და რომ არაფერი არ გქონდეს. სათქმელი უნდა ითქვას და ეკლესიისგანაც უნდა ითქვას და ყველა ნებისმიერი ადამიანი, იმიტომ რომ ჩვენც ვართ სამოქალაქო საზოგადოება. ჩვენც ის ადამიანები ვართ, ვინც ამ ქვეყანაში ცხოვრობ და ვინც ზრუნავ ჩვენ მომავალზე, ჩვენი ქვეყნის მომავალზე. და ახლა აი ახლა მიზანი გითხარით, კეთილდღეობა, ეროვნული ნორმალური ისა ცხოვრება, კეთილდღეობა, რამდენად სამართლიანობა, რამდენადაც შესაძლებელია და თქვა კეთილმეზობლობა, მშვიდობის დაცვა და ასე შემდეგ. რაც არის მოვალეობა ხელისუფლების პირველ რიგში და რა თქმა უნდა საზოგადოების, რომ ამაში ყველაფერში მხარს უჭერდნენ. ჩვენ გადასახედებს ვიხდით, ჩვენ ჯარში ვაგზავნით ჩვენ შვილებს. ჩვენ გვერდში ვუდგათ სახელმწიფოს, როდესაც რამე არის საჭირო, ჩვენ ესე იგი ვითმენთ, როცა მოსათმენია, ჩვენ გამოვდივართ და ერთად მხარს ვუჭერთ, როდესაც ერთად არის ხარდასაჭერი. ეს ხო რეალურია და ჩვენ რამდენჯერ გავკეთებია ეს. მეორე მომენტია, რისთვისაც უნდა ზრუნავდეს მთავარი მიზანი. რისთვისაც უნდა ზრუნავდეს სამოქალაქო საზოგადოება. ეს არის რომ ხელი შეუწყოს საზოგადოებას ერთმანეთს, ხელი შეუწყოს რომ დაიმკვიდროს სასუფეველი ადამიანმა. ანუ ჩვენი სამოქალაქო საზოგადოების ხელისუფლებაც ყველა საბოლოო მიზნისთვის ერთიანი მიზანი უნდა იყოს ის, რომ ადამიანები ამ მიწიერ კეთილდღეობით კი არ დაკმაყოფილდნენ, არამედ უფლის წინაშე მართლებით წარსდგენენ. და ამაში ჩვენ ხელი უნდა შევუწყოთ იმ განათლებით, იმ ურთიერთობებით, იმ ურთიერთსიყვარულით, იმ რა ვიცი, თუნდაც იმ სამართლით, რომელიც არის ღვთის სამართალზე დამოკიდებული, რომელიც სამართალი შეიძლება იყოს ბოროტებისა და სიკეთის გარჩევის გარეშე. აი როგორ უნდა იმოქმედოს სამართლო ისე რომ არ იყოს იქ დამნაშავე და არ იყოს მართალი.
ყოველთვის არის და ეს საიდან არის ეს უფალმა მისცა ადამიანს შეგრძნება სიმართლისა და სიცრუისა ადამიანი თვითონ აკეთებს ამ არჩევას სად არის მართალი სად არის ტყვილი სად არის დანაშაული და ცოდვა სად არის სიმართლე და სიკეთე ეს ზნეობრივი კატეგორიები უფლისგან არის ჩადებული ადამიანში და ახლა ჩვენ ზნეობრივ კატეგორიებში გვიდება რომ თურმე კაცი კაცზე რო გათხოვდება ეს არის კარგი რომ ქალი ქალზე რო გათხოვდება ესეც არის კარგი ხოლო თუ ოჯახი ჩვეულებრივი ტრადიციული ნორმალური ოჯახი იქნება ეს არის ნუ ჩამორჩენილობა და სადამდე მივდივართ მე მოკლედ ბევრი არ გავაგრძელო აი ისევ ილიას სიტყვებით დავამთავრებ რა გითხრათ რის გაგახარეთ არ ვიცი ხო საბოლოო ჯამში რა იქნება ხვალდაზეკ ერთი ვიცი რომ ჩვენ ვართ თიშვილები უფალთან ვართ ჩვენ გვაქვს ესე იგი ეკლესია რომელიც არის ღვთისაგან შექმნილი და რომელიც არასდროს არ გვიღალატა ჩვენ ზურგს უკან არაფერი არ მოხდება ეკლესიაში ყველაფერი ღიად და პირდაპირ აქვს ნათქვამი უფალს ჩვენთვის როგორ უნდა გავაკეთოთ რომ დავიკვირდოთ სასუფეველი ჩვენ გაგვაჩია ჩვენი იერარქია ჩვენი უწმიდესი წმინდა სინოდი გლები ანუ სასულიერო პირები ზოგი ისეთია ზოგი ასე ხანდახან ცუდათაც იქცევა ვინმე მაგრამ ეს ნუ რა ვქნათ ჩვენ ყველანაირად ეს როგორც თქვა ყველა სტრუქტურაში სადაც არ უნდა იყოს კარგი და ცუდი ყველგან არის და ცუდის წინააღმდეგ უნდა ვიბრძოლო და კარგი უნდა რა თქმა უნდა წინ წამოვაყენოთ თუმცა არა ისე როგორც ცრუ პეტრე და ცრუ ანდრია ყველაზე საუკეთესო ადამიანებს ებრძვიან და თვითონ ვიგინდარები და ანუ ფაქტიურად ეს მიდგომა არ უნდა იყოს ვინც იგინება და ილანძღება ის მართალი არ არის არ არის მართალი ვინც ამბობს სხვაზე ცუდს და დღეს ესეთი რამეა დამკვიდრებული რაც უფრო მეტ სიბინძურეში აყრიან ადამიანებს მით უფრო მართლები გონია თავი მათ ვინც იგინება და ილანძღება და ის ადამიანები ვისაც ცილი დასწამეს და ვინც ხმას არ იღებს იმიტომ რომ რა უნდა ქნას რა ახლა რა აზრი აქვს ამ ხელა მასმედიის აი ასეთი მედია არ არის ეგა ხო ეგ არის პროპაგანდისტური რაღაცა ორგანიზაციები და ასხავენ ლაფს ყველაფერ კარგს ამის წინააღმდეგ ახლა აი ასე თუ იტყვი რაღაცას თუ არა ახლა ვთქვათ იქ მათ მოედანზე მათთან რა აზრი აქვს იქ ერთ სიტყვი და 5000 დაგაყრიან ზედ მაგრამ ეკლესიაში ნათქვამს ვერაფერს არ უშვებიან იმიტომ ეშინიათ ეკლესიისა იმიტომ უნდა თუ ეკლესია გააუბედურო და ვერ ეკლესიის გაუბედურება მათ ხელში არ არის იმიტომ რომ ღვთის ხელშია ეკლესია და მათ ძალიან ბევრი მოინდომეს და თავის თავს გაუკეთებენ იმას, რასაც სხვებს უქადიან. ასე მოხდა კომუნისტების თავის წინამორბედების გამოცდილებას გადახედონ მებრძოლ უღმერთოთა კავშირი რითი ამთავრებს. დღესაც მებრძოლ უღმერთოთა კავშირი იგივე იქნება მათი ბოლო. და ამიტომ ნუ შეგვეშინება ეს არის თქვათ ის ნაწილი ცხოვრებისა, რომელიც არის არასახარბიელო, მაგრამ ჩვენი დღევანდელობაა, რომ ჩვენი დღეს ეკლესიის ლოცვით მოხდა ხილული სასწაული, ყველა ვნახა, რომ აუცილებლად უნდა მომხდარიყო ძალიან წამლეკავი ეპიდემია და ეკლესიის ლოცვით და ეკლესიის მადლით სწორედ ეკლესიის შიდა ასე ვთქვათ იმით რომ ეკლესიამ არ შეწყვიტა ზიარება, იმით რომ არ შეწყვიტა ხალხთან ერთობა, ხო ზუსტად ამიტომ ჩვენ ზუსტად დავემკვიდრეთ ის გამარჯვება, რომელიც არის ასე რომ დღეს გვაქვს ორივე მაგალითი, როგორია ღმერთთან ერთად გამარჯვება და როგორია თქვა კულუარებში მებრძოლი ტიპების თქვა რა ვიცი გამარჯვება ვისი იყო ვერ გავიგე თვითონ კითხონ თავის თავს ვინ გაიმარჯვა ამ კულუარებში შეთანხმებაში ვინ გაიმარჯვა აი დასვან კითხვა და თუ გაიგებენ თვითონ ვინ გაიმარჯვა მე ჩვენც გვითხრან ერთი იქნება გავიგოთ ჩვენ ასე რომ ქრისტე აღდგა ჭეშმარიტად ქრისტე აღდგა ჭეშმარიტად ვერავინ ვერ მოერევა ქრისტეს და მის ეკლესიას ჩვენთან არის მე არ დაიგეს